მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა, რომლის სათაური ძალიან ზოგადია და წიგნს და წიგნიერებას გულისხმობს, ბუნებრივია თავისთავად იგულისხმებს ზოგად საზღვრებსაც. Და ზოგიერთი მაგალითი, რომელიც უფრო კონკრეტული იქნება, ალბათ ამ ზოგადობის გასამტკიცებლად მხოლოდ და მხოლოდ და არა მაინც ამ კონკრეტულის გასაღრმავებლად, გულისხმობ იმას, რომ ჩვენ რომელიმე ტექსტზე ღრმა არ გვექნება საუბარი, უბრალოდ ვეცდებით, რომ ეს ტექსტები, ეს მითოლოგემები გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში იმ სათქმელის ერთმანეთთან მისატანად, რომელსაც აი ახლა ვცდილობთ. Წიგნი და წიგნიერება. Არის ესეთი დერვიშული იგავი, რომელსაც მე ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე, როდესაც მინდა ვისაუბრო წიგნის რაობაზე. Ერთი დერვიში, და დერვიში მოგეხსენებათ, არის ისლამური სამყაროს მოხეტიალე ბერი, როგორც არის მაგალითად ქრისტიანობაში მისიონერი, თუმცა იქ ცოტა განსხვავება, როგორც არის სანიასი ინდუისტურ წარმოდგენებში, ანუ ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ წმენა გაავრცელოს, საკუთარი წმენა, რომელსაც ის მიყვება, დადიოდა სოფელ და ამბობდა მხოლოდ ერთსა და იმავე სიტყვას. Მე ვიცი რა დევს ყურანში, მე ვიცი რა დევს ყურანში, მეც არაფერს. Ერთ მშვენიერ დღეს ვიღაცამ, ერთმა შეზარხოშებულმა ყმაწვილმა მას კითხა: ბოლო-ბოლო გვითხარი რა დევს ყურანში? როცა ჩვენ გვესმის ასეთი სიტყვები: რა დევს ყურანში, რა დევს ბიბლიაში, რა დევს ბაგავად გიტაში, რა დევს ვეფხისტყაოსანში, რა დევს სხვაგან და სხვაგან, ყოველთვის წარმოგვიდგება ფიქრში სიტუაცია, რომელიც გულისხმობს ერთგვარად აი ამ წიგნების, აი ამ წიგნის ნაწილების, თავების ღრმა განმარტებას იმ ადამიანის მიერ, რომელიც ამ ფრაზას ამბობს. ეს ჩვეულებრივია, ასეც უნდა იყოს. ამიტომაც მანამდე მას არავინ არ ეკითხებოდა და სწორედ აი ამ შეზარხოშებულმა ყმაწვილმა გადაწყვიტა კითხვა: რა დევს ყურანშიო? და დერვიშმა უპასუხა: ყურანში ორი გამხმარი ფოთოლი და ჩემი მეგობარი აბდულას წერილი დევს. ესე პირდაპირ უპასუხა. ეს პასუხი ალბათ არის ყველაზე უფრო ზუსტი განმარტება იმისა, რეალურად რა დევს დიდ წიგნებში დევს სიცოცხლე, რომელიც აი ახლა არის ფრაგმენტული ფორმით მოცემული, ანუ გამხმარი ფოთლის ფორმით, და ოდესღაც შრიალებდა სადღაც რომელიღაც ხეზე, მაგრამ ჩვენ დავაკვირდეთ, შეგვიძლია არამაინდამაინც მის შრიალს, მაგრამ მის, თუ შეიძლება ასე ითქვას, სიმულაციურ შრიალს ლიტერატურული სახით და ფორმით. და მეორე მხრივ, დიდი წიგნები არის ისეთივე ჩვეულებრივი, ისეთივე ადამიანური, როგორიც ჩვენი მეგობარი აბდულას წერილი, სადაც შეიძლება ეწეროს: როგორ ხარ, სად იყავი, დედა როგორ არის, მამა როგორ არის, კომპიუტერი ხომ არ გაგიკეთებია, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ჩვეულებრივი ამბები. ამით არის ლიტერატურა დიდი. და ამით არის ლიტერატურა ერთი მხრივ ახლოც და მეორე მხრივ შორსაც. ლიტერატურის საკრალიზება არ არის საშური საქმე იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ლიტერატურის გასაკრალურება ძალიან გვაშორებს მას. და რეალურად გმირები მერე ხდებიან იდეალური გმირები. იდეალური გმირები ხდებიან გმირები, რომელთაც ჩვენ ბაძავთ და ვერც ბაძავთ, და შესაბამისად გაგუყავს ადამიანურობიდან. და ეს გაყვანა ძალიან აზარალებს ჩვენს ურთიერთობას წიგნებთან. და მთელი ის სასკოლო თემები, რომელიც ჩვენ ძალიან ხშირად გვიწერია ხოლმე, ახანდახან სხვებსაც ვაწერინებთ, ესა და ეს სახეები აქა და აქ, ესა და ეს მოტივი იქა და იქ და ასე შემდეგ, არის სწორედ აი ამ დიდი დაზარალების ნაწილი. ამ დაზარალების ნაწილი არის ალბათ ჩვენი დღევანდელი წარმოდგენების მხატვრულ ლიტერატურაზე, რაც ასევე დიდ წილად არის ქართული სკოლის მიერ გამპირობებული, და ეს წარმოდგენები მინდა გითხრათ, რომ ალბათ რეალურად კიდევ დიდხანს დარჩება ინერციული აზრით ჩვენში, იმიტომ რომ საზოგადოება
მაინც მოითხოვს საკრარულ ლიტერატურას. ლიტერატურას, რომელიც დგას ადამიანისგან შორს. არადა ეს წიგნები იწერება ჩემზე და თქვენზე, ჩვეულებრივ ადამიანებზე. Მაგრამ იმ ადამიანებზე, რომლებიც ცოტახნით ამოვარდნენ ჩვეულებრივობისგან, მაგრამ ეს მათი ამოვარდნაც სხვა ჩვეულებრივობის შექმნას გულისხმობდა. ანუ გულისხმობდა იმას, რომ მე, თქვენ და სხვა დანარჩენმა ადამიანებმა ადრე თუ გვიან ავიმაღლოთ ეს საფეხური. Მაგალითად, ალდაქეთელაური. ჩვენთან უკვე ძალიან ხშირად საუბრობენ იმ სიმართლეების შესახებ, ბატონ ლევან ბერძენიშვილიც, სხვა ადამიანებიც ლექციებში, რომელიც გამოჩნდა ალდა კეთელაურში. Ანუ არა ერთი სიმართლე, არამედ სიმართლეები. Მანამდე ჩვენ გვასწავლიდნენ, რომ ეს არის თემისა და პიროვნების დაპირისპირება, მერე ამას შეიძლება მოსდევდა მარიტას და ციციკორეს ამბავი, მერე შეიძლება ვიღაცას ეთქვა გაკვრით შორიდან ხევისბერ გოჩაზე, მერე ვიღაცას ესაუბრა, რა ვიცი, მაგალითად მატეო ფალკონეზე, სადაც თემი არა ჩანს, მაგრამ თემის აზროვნება მოჩანს მამის სახით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ძალიან შორს შეიძლება წავსულიყავით. ან ტარას ბუმბაზე, მაგალითად. ალდა კეთელაური არ არის წიგნი, რომელიც შემოიფარგლება თემისა და პიროვნების დაპირისპირებით. მაშინ ის ძალიან დაპატარავდებოდ. ალდა კეთელაური არ არის ისეთი წიგნიც, რომელიც მაინც და მაინც ალდა კეთელაურის იმ გამარჯვებებით შემოიფარგლებოდა, რომელიც ჩვენ ვიცით. რა მოხდა? მოხდა ის, რომ ალდა კეთელაური შეერკინა მუცალს, ალდა კეთელაური, რომელიც იყო თავისი თემის საუკეთესო წარმომადგენელი, შეერკინა სხვა უცხო ტომის თემის საუკეთესო წარმომადგენელს, დაამარცხა ის და გააკეთა ისეთი რამ, რაც მისი თემისთვის იყო მიუღებელი. დაახლოებით ისეთი, როგორიც აი ჩვენს თემში რაღაც ისეთის გაკეთება, რომელიც შეიძლება ჩვენივე ან ჩვენი წინაპრების მიერ დადგენილი და ჩვენს მიერ მიღებული წესების დარღვევას გულისხმობდეს. ეს არის პირველ შემთხვევაში, მაგალითად, კლავის არმოჭრა. Ну, ვიცით ამ ტრადიციის შესახებ, რომ კლავის არმოჭრა გულისხმობდა, უფრო სწორედ მოჭრა გულისხმობდა საკუთარი სახლის შესასვლელში მის დაკიდებას, რაც გმირობას ამრავალფეროვნებდა, უფრო ექსიბიციონისტურს ხდიდა, აჩვენებდა სხვებს აი ამ გმირობის შესახებ. ალდა კეთელაურმა ეს არ გააკეთა. რაღაც მოულოდნელი ამოვარდნა არის მისი უკვე რეალობით. არ მოჭრა ეს კლავი, ეს თქვენიც. მაგრამ ეს არ არის მისი მთავარი გამარჯვება. ამის მერე ალდა კეთელაური აკეთებს კიდევ უფრო რადიკალურ რამეს. ამ კაცის სახელი მიაქვს იმ სახატოზე, სადაც რეალურად სულიად სხვა რელიგიის წარმომადგენლები წირავენ, ანუ საკუთარის და მიაქვს უცხო ტომელის და სხვა რელიგიის წარმომადგენლის სახელი, რაც ცხადია უკიდურეს აღშფოთებას გამოიწვევს. გაუგებარი ამბავია. გაუგებარი ამბავი შეიძლება იყოს თქვენთვისაც მათ შორის, ხო? ესეც არ არის ალდა კეთელაურის მთავარი გამარჯვება. ალდა კეთელაური იმარჯვებს ბოლოს. ჩვენ ვიცით, რომ თემი დამარცხდა, მაგრამ თემი არ დამარცხდა იქ, სადაც ის შეეწინააღმდეგა ალდა კეთელაურს. ეს თემის წესები იყო და უნდა შეეწინააღმდეგებოდა. სხვა რას იზამდა? ისევე როგორც დღევანდელი წესრიგი შეეწინააღმდეგება ადამიანს, რომელიც ამ წესრიგის წინააღმდეგ წავა. ალდა კეთელაურმა ნაწარმოების ფინალში მოახდინა აბსოლუტური გადატრიალება. როდესაც მისი ოჯახი მიდის და თემს აუგად მოიხსენებს, ანუ ალდა კეთელაურს ოჯახიანად გააძევებენ საკუთარი სოფლიდან, ალდა კეთელაური ეტყვის, რომ თემს ნუსწყევით, რაც ნიშნავს იმას, რომ თემიც მართალია. ანუ ალდა კეთელაურმა თქვა, რომ სამყაროში შეიძლება არსებობდეს ორი სიმართლე, სამი სიმართლე, ოთხი სიმართლე, ხუთი, ექვსი, ათასი. ეს სიმართლეები შეიძლება არ ემთხვეოდნენ ერთმანეთს, მაგრამ ცხოვრობდნენ ერთად. ალდა კეთელაურს არ უთქვამს, რომ მე ტყვანი ვარ, მე შევცდი და თემი მართალია. ალდა კეთელაურმა თქვა, რომ თემიც მართალია, მეც მართალია. ეს თქვა მეტაფორულად ცხადი. ეს არის ალბათ ყველაზე უფრო დიდი
და მნიშვნელოვანი სიმაღლე, რაც შეიძლება ადამიანს მოუთხოვოთ, რასაც შეიძლება ადამიანმა მიაღწიოს. მე მგონია, რომ ეს ამბავი ეხმიანება ერთ პატარა იგავს მოლა ნასრედინზე. Როდესაც მოლა ნასრედინი იყო ყადი, განშჯიდა რაღაც საქმეს, მასთან მივიდა ერთი ადამიანი, მოუყვა საკუთარი სიმართლის შესახებ და მოლა ნასრედინმა უთხრა, რომ შენ მართალი ხარ. მოვიდა მეორე ადამიანი, რომელიც სრულიად განსხვავებულ ამბავს მოუყვა იმის მოდავე, ვინც წინა ჯერზე იყო მოსული და მოლა ნასრედინმა უთხრა, რომ შენ მართალი ხარ. წავიდა ეს კაც ფული გადაიხადა. ამან ყველაფერს ყურს უგდებდა მისი შვილიშვილი და გამოვიდა გაოცებული და კითხა ბაბუამისს, რომ როგორ შეიძლება შენ კაცმა, რომელიც აი ასე დიდი ავტორიტეტის მქონე ხარ, კაცმა, რომელსაც ამხელა ცოდნა გაქვს, თქვა ორ განსხვავებულ ადამიანზე, რომ ორივე მართალია და მოლა ნასრედინმა უთხრა, რომ შენც მართალი ხარ. ეს ალბათ არის ერთგვარი შორეული გამოხმაურება ალდა კეთილაურს. ლიტერატურა ჩვენ გვასწავლის საკუთარი თავის დანახვას, საკუთარი თავის შემჩნევას. პერსონაჟები არიან ჩვენი ფრაგმენტები, ისევე როგორც ჩვენ ვართ პერსონაჟების ფრაგმენტები. Ну, вот это вот интертекстуалистებმა თქვეს, რომ ადამიანი არის ტექსტების ჯამი და მასში რაღაც სიმართლე გახლავთ. ჩვენ ვართ იმ ისტორიების, იმ სურვილების, იმ ტკივილების ჯამი, რომელიც ადამიანს ჰქონდა. იმ არასწორხაზოვნების ჯამი, რომელიც ადამიანს ჰქონდა. ხაზგასმით ვამბობ ამას. იმიტომ რომ სწორხაზოვანი ადამიანი ცოტა უინტერესოა. ყოველ შემთხვევაში ასეთი ადამიანი სრულიად უინტერესოა მხატვრული ლიტერატურისთვის. ეს ფიქრობ ერთი მხრივ ავანტიურული აზრითაც არის განპირობებული, რომ ჩვენ წავიკითხოთ მასზე, მაგრამ მეორე მხრივ მე მგონია, რომ ეს აზრიც რომ არ ყოფილიყო, დიდი მწერლები ვერ დაწერდნენ უბრალოდ სწორხაზოვან ადამიანებს. მსოფლიო ლიტერატურა ზოგადად რამდენიმე ძირითად მითოლოგემას იცნობს, რომელზეც ის არის დაფუძნებული. ეს არის გზის, სიყვარულის, ღმერთის და ასე შემდეგ და შემდეგ ბევრი მითოლოგემა, მაგრამ არის რაღაცები ძალიან ძირითადი. გზის მითოლოგემა არის ძირითად. მე მქონდა TEDx-ზე გამოსვლა ამასთან დაკავშირებით, ცოტა მოკლე და ახლა ვეცდები, რომ გავშალო ეს თემა. გზა არის ფუნდამენტური ამბავი ადამიანის ცხოვრებაში. უბრალოდ მიზეზის გამო, რომ ადამიანი როცა იბადება, არა პირდაპირი აზრი, ცხადი ადგება გზას და ასრულებს მერე ამ გზას. ცხოვრების გზა, განულიე და სხვა ესეთი იდიომატური ფრაზები ბუნებრივია გულისხმობს, მობზანდით, ბუნებრივია გულისხმობს ამგვარ წარმოდგენას ცხოვრებაზე, რომ ის არის ერთგვარი გააზრება, მეტაფორული გააზრება გზისა. ანუ რო უკეთ რო ვთქვათ, გზა არის ცხოვრების მეტაფორული გააზრება. მოკლედ, გზასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს რამდენიმე ძირითადი ფორმა. პირველი ფორმა ეს არის ბიბლიური ან ოდისევსური ფორმა, როდესაც ადამიანი მოდის და აუცილებლად უნდა დაბრუნდეს უკან. Ну, მაგალითად, ღმერთმა გამოაძევა ადამი და ევა და ადამი და ევა აუცილებლად უნდა დაბრუნდნენ უკან სამოთხეში. ეს არის ადამიანის ამქვეყნად ყოფნის მთავარი მიზანი. ისევე როგორც ოდისევსის შემთხვევაში, ოდისევსი წავიდა, მაგრამ იციან, რომ ოდისევსი უნდა დაბრუნდეს უკან. ასეთი წინას წარმეტყველება არსებობს, კი იქ ვიღაცებს არ ჯერათ და შეიძლება პენელოპეს ცოლად მოყვანაც უნდათ, მაგრამ ეს უკვე დაწერილია. იმიტომ რომ ეს არის კანონი გზის, რომ შენ წახვალ და ბრუნდები უკან. ოღონდ უკვე ჩვენ შეგვიძლია ეს თემა გავშალოთ და მაინც და მაინც ვთქვათ, ესეც პრიმიტიულ საკითხებს არ დაუქვემდებაროთ, როგორც უბრალოდ სადღაც წასვლა, თუნდაც ითაკიდან და უკან დაბრუნება. ანუ წარმოვიდგინოთ, რომ ეს ცდება ისეთ მაღალ ცნებასაც კი, როგორც პატრიოტიზმია, არ გავცვლი ჩემსა სამშობლოს სალსაკლდეებსა, ხო? სხვა ქვეყნის სამოთხეზე. Ну, ჩემსა სამშობლოს იგივეა.
და რაღაცა კიდე უფრო მაღალ ამბავში გადადის. ადამიანს მიემართება. ანუ შეიძლება ეს იყოს ადგილი, სადაც ჩვენ გავიცანით ჩვენი თავი, როგორც ადამიანმა, პირველად, ბავშვობაში, ან ცოტა უფრო მერე, და ყოველთვის გვინდა იქ დაბრუნება. არ ვიცი, შეიძლება ეს ასეც იყოს. Შეიძლება ეს იყოს უბრალოდ ჟინი იმისა, რომ ჩვენ რაღაცეები მივიტანოთ იმ ადგილას. Უფრო გაზრდილი ჩვენი თავი. Ხუთ ტალანტიანი, როგორც ბიბლიაშია, ხო? Ну, ღმერთი აძლევს ტალანტებს და ერთი ადამიანი მას უბრალოდ დაფლავს და დააბრუნებს იმდენს, რამდენიც მისცა და მეორე გაამრავლებს. ოდისევსი ალბათ აი ამ გამრავლებული ტალანტებით ბრუნდება უკან, მაგრამ აუცილებლად ბრუნდება. ამ გზას იმეორებს მე სოფლიო ლიტერატურის უამრავი ნაწარმოები, ღთაებრივი კომედია, გულივერის მოგზაურობა, თავისი არსით, თორემ შეიძლება სადღაც შეჩერდეს დონ კიხოტი. Და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ამბავი მეორებს ამ გზას და საბოლოო ჯამში რეალურად ჩვენ ვიღებთ მთელ ციკლს ლიტერატურაში, როდესაც ადამიანი მიდის და ბრუნდება უკან. ონდრჩება ადამიანად. თორემ ჩვენ ვიცით რომ ადამიანი კოჭლი არსება და ის ვერ ახერხებს განხრთობას და ამირანის მითიც ამაზია, იგივე ოდისევსთან დაკავშირებული ამბები, სხვა დანარჩენი ამბები. თვითონ ბიბლიაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი, როდესაც იაკობი შეერკინება ღმერთს და დაკოჭლდება. ამ ბრძოლაში რითაც ღმერთი მიუთითებს ადამიანს, რომ ის არის ღმერთთან შედარებით კოჭლი, რომ ჩვენ ყველანი რაღაცით კოჭლი ვართ და ეს ნორმალურია. ჩვენ ნუ ვეცდებით ამ სიკოჭლის დაფარვას, იმიტომ რომ ეს არის ადამიანად ყოფნის ნიშანი. მეორე გზა, რომელიც იბადება სადღაც 19-20 საუკუნეში არის მობი დიკისა და ჰეკლბერი ფინის გზა, მაგრამ სანამ ამ გზაზე გეტყოდეთ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ქართული ხალხური ზღაპარი მიწა თავისას მოითხოვს. სადაც ეს ყველაფერი კიდე უფრო რადიკალური ფორმით არის წარმოდგენილი. როდესაც ეს ადამიანი მიდის უკვდავების საწე. Ну, ეს ძებნა არის კლასიკური, როგორადაც ეს ხაბრებს ჩვევიათ ხოლმე, გადაлахავს 9-მზე, 9-თვას, მთას მიაკითხავს რაღაც ადგილს. ეს ადგილი წარმოდგენილი არის ხან უკვდავების ვაშლის ფორმით, ხან უკვდავების წყაროს ფორმით. ყოველ შემთხვევაში ამას არსებითი მნიშვნელობა აღარ აქვს და ამ ადგილას წერია, რომ შენ იქნები უკვდავი თუ აღარასდროს წახვალ უკან. ეს ადამიანი მიიღებს ამ პირობას. და გავა ბევრი წელი ამ უკვდავებაში. იმდენი, რომ ყველა მისი ახლობელი დაიხოცოს, რომ ყველა კონტექსტი, რომელიც მას სამშობლოს ახსენებდა, აღიგაოს პირისაგან მიწისა და მოულოდნელად ის კაცი იტყვის, რომ მე უნდა დაუბრუნდე უკან. და წავა და მოკვდება. ეს უკავშირდება იმას, რომ ადამიანს მართლა უნდა ეტყობა სადღაც იქ დაბრუნება. საიდანაც მან ამოიცნო პირველად საკუთარი თავი, როგორც ადამიანმა და ადამიანი ძალიან ძნელად გაძლებს მეხსიერებით უკვდავებაში. თვითონ პავლე მოციქული ამბობს, რომ ეს არის ადგილი, სადაც არა არც დედაკაცებაა, არც მამაკაცებაა, არც ჰურიებაა. გულისხმობს სიკვდილის შემდეგ ადგილს. ანუ ეს არის ადგილი, სადაც ჩვენ შეგვიძლია რეალურად დავტოვოთ ადამიანობა. განვიძარცოთ მეხსიერება, როგორც ადამიანად ყოფნის ერთ-ერთი უმთავრესი ნიშანი და გავხდეთ სხვანაირი, სხვა სიმაღლის ადამიანი. სხვანაირად ჩვენ ბედნიერი ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ ჰემინგუეის თქმის არ იყოს ბედნიერება არის კარგი ჯანმრთელობა და სუსტი მეხსიერება. აი ამის შემდეგი გზა, ჰეკლბერი ფინის გზა, მაგალითად არის გზა, რომელიც მიდის და აღარასდროს ბრუნდება უკან. ჰეკლბერი ფინის პერსონაჟი ალბათ ყველას გახსოვთ, ისევე როგორც ალბათ მეტნაკლებად გახსოვთ სიუჟეტი, მაგრამ გაახსენებთ ძირითად ამბავს, რაც აი ამ გზის მითოლოგიას უკავშირდება. როდესაც ეკი გადაწყვეტს, რომ დატოვოს თავის ქალაქი, მას აქ ესეთი პირობა, რომ მან უნდა დატოვოს ეს ქალაქი იმ შემთხვევაში, თუ ის თავის საბანკო ანგარიშს ვიღაცას გადაულოცავს. ეს როგორი წესია, ეს $5000 აქვს და ვერავის ვერ აძლევს ამ $5000 მიჯაჭულია რაღაც ხნის განმავლობაში და რომ მისცეს უნდა გადაიხადოს $1 ამაში და დაუტოვებს ერთ ადამიანს და უცნაური გარიგება მოხდება, ხომ? სოფლიო ლიტერატურის ისტორიისთვის
ადამიანი ფულს იხდის იმისთვის, რომ საკუთარი ფული გაყიდოს და იყიდოს თავისუფლება. Თან გაცილებით მეტი ფული, ვიდრე ვთქვათ ესეთ დოლარი. Და ამ თავისუფლება ნაყიდი ჰეკლბერი ფინი, ასევე თავისუფლება მინიჭებულ ოღონდ ესე გამოქცევით ფერადკანიან ჯიმისთან ერთად აღმოჩნდება. Tuesday, STV Midis, dinner is out of Magrat Gatsum debats, Ali debats, Ali Motris, Sahlebs, the Ertel Sahlitz are Motris, Acheva Jimmy, Kamova Malade, it was a great pinch on Shenar Shehudio. Taragas Hanis Mere, Rodesat Sambavi, Titkmis Mivits Revasari Mitsembuli, Heckberry Pinset, which Jimmy Rom, Im Sahshirots a Shevedi, Tavina Hek Atsirom, Chabrunebuli Egdo, the Escatsi Roma machine. Amit Mark Twain აკეთებს წარღვნის სიმულაციას და რეალურად ამბობს, რომ ძველი ყველაფერი დაინგრა, მოკვდა, მაგრამ შავალასთანაც არის ხომ ეს მოგლიჯა სახლი ლიბოთი და ეს შემდეგ. Ანუ სახლი წაიღო წყალმა და წაიღო იმ სახლის მსხოვრებიც. Ის კიდობანი წაიღო, რომელიც ნოემა აშენა. Ახალი ადამიანი დაიბადა. Heckleberry Finn-ის სახლი და Heckleberry Finn-ი ყველა დღე შობს ახალ სამშობლოებს გზადაგზა. Შემდეგი გზა, რომელსაც ჩვენ გვთავაზობს უკვე ხულიო კორტასარი გავს ის რაღაცით ლაოძის გზას და ოდეძინს. Არის გზა, რომელიც დგას. Არის ეს მოთხრობა სამხრეთის შარაგზად, სამხრეთის გზატკეცილი, რომელიც არის ერთ-ერთი შედევრი ხულიო კორტასარისა და ხულიო კორტასარი აი ამ ნაწარმოებში ამბობს, რომ ჩვენ რეალურად, ეს გზა არის ესეთი ამბავი, რომ მიემართება ეს პარიზისკენ, შეიქმნება საცობი, ამ საცობში დგანან ადამიანები, ან მკვდარი საცობი, ჩამოვლენ ეს ადამიანები, ერთმანეთს შეხვდებიან, შეუყვარდებათ, შეძულდებათ და ყველაფერი ხდება, რაც ხდება ცხოვრების განმავლობაში. ჩვეულებრივი ცხოვრების განმავლობაში. ხო და კორტასარი გვეუბნება იმას მეთქი, რომ ჩვენი ცხოვრება გავს საცობს. Ეს გზა, რომელიც მიდის ამავდროულად არც მიდის. Ეს გზა, რომელიც არსებობს ამავდროულად არც არსებობს. Არსებობს პარიზი, რომელსაც ხედავთ. Ის თვალშესახებია, მაგრამ ჩვენ ვერასდროს ვერ მივალთ იქ. Ჩვენ დგავართ გზაზე, რომელიც არ მიდის, ანუ საცობში. Და ეს არის ადამიანობა. კორტასარის აზრით. Ადამიანობა არის ოცნება იმაზე, რასაც ვერასდროს ვერ მივაღწევთ. Ჩვენი ცხოვრების გზაც სავარაუდოდ ეს არის. Და მე მინდა აუცილებლად გავიხსენო ამავდროულად ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რახან გზებს შევეხეთ, სწორედ TEDx-ის გამოსვლაში მქონდა ამაზე აქცენტი და მინდა თქვენს გითხრათ. ქართულ ხალხურ ზღაპრებშივე არსებობს ერთი ძალიან მყარი ამბავი, მყარი ფორმატი. ეს არის გზაგასაყარი. ეს არსებობს სოფლიოს სხვა ზღაპრებშიც. Თქვენ მიხვალთ აი ამ გზაგასაყარზე, იქ აწერია, რომ აი აქეთ წახვალ და ადვილად დაბრუნდები. Აი აქეთ წახვალ და ნუ აი ცოტა იწვალებ, ცოტა სირთულეებს გადალახავ და დაბრუნდები. Აი მესამე გზას აწერია, რომ აი აქეთ წასული ბევრი გვინახავს, დაბრუნებული არავინ. Რა გზაა ეს გზა სინამდვილეში? სინამდვილეში, რა თქმა უნდა, იქიდან ხალხი ბრუნდებოდა, მაგრამ ბრუნდებოდნენ შეცვლილები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მათ დამხტურები ვეღარ ცნობდნენ და ეგონათ, რომ იმისგან დაბრუნებული ვერავინ ვეღარიყო. ფერიცვალება არის ადამიანის ერთ-ერთი მთავარი ამბავი. Და ყველა წიგნი რეალურად არის ამ ფერიცვალებაზე, ან ადამიანებზე, რომლებიც გაუჯიუტდნენ ფერიცვალებას. ყველა ამბავი არის ამას. ყველა ამბავი არის ერთი ნაბიჯით წინ გადადგმაზე, განვითარებაზე. Წარსულის განადგურებაზე, ან წარსულის გამოყენებაზე იმისთვის, რომ შენ გაიზარდო. Ეს არის ლიტერატურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არსი. არსი, რომელიც გულისხმობს ბუნებრივი ადამიანს და ბუნებრივია გულისხმობს ადამიანს, რომელიც ცდილობს, რომ ნაბიჯები გადადგას წინ. Კიდევ ერთი ამბავი, რაც ლიტერატურას შეუძლია ჩვენ დაგვანახოს, არის შემჩნევა. Და შემჩნევა არ არის უმნიშვნელო საკითხი. თავის დროზე ქართულად თარგმნეს ექვთიმე ათონელმა თარგმნა ეს ძალიან ცნობილი ინდუისტური სიბრძნე, რომელიც
თარგმნილი იყო ფალაურად, ფალაურიდან მერე მან თარგმნა ქართულად, ქართულიდან ითარგმნა ბერძნულად. Მოკლედ მოხდა ესეთი რამე, რომ ეს ტექსტი გახდა ბესტსელერი და რეალურად ჩვენი ადამიანის წყალობით ჩვენ ეს სამწუხაროდ დიდად არც ვიცით და არც ვაფასებთ. Ეს ტექსტი არის სიბძნე ბალავარის, ანუ აბუკურა. Და ერთ პატარა იგავს მოგიყვებით უბრალოდ რომ მიხვდეთ რას ნიშნავს შემჩნევა ლიტერატურაში. Ну თვითონ სტრუქტურა არის ესეთი, რომ იასაფი და ვარლამი არის, ვთქვათ, ესეთი მოწაფე და მასშტაბებელი. Манამდე ეს იასაფი არის ყმაწვილი, ჩაკეტილია საკუთარ სახში მამის მიერ, იმიტომ ის არის ძალიან გავლენიანი ადამიანი მეფე. Და ცდილობს ეს მეფე, რომ თავის შვილს არაჩვენოს ყოველდღიურობა. Ისე გაზარდოს. Და როცა გარეთ გამოვა, ის ხედავს ყოველდღიურობას, აი ვიღაცა მოხუცია, უკვირს რა არის, ეს კითხულობს. Ვიღაცა კვდება, უკვირს რა არის, ეს ვერ ხვდება და ეს შემდეგ და ეს შემდეგ და აი ყველაფერის ახსნისას თქვათ ეს ვარლაამი ცდილობს რომ იგავით იმეთ ყველოს და ამით გაუხსნას მას ეს სიმართლე. ერთ-ერთი იგავი არის ესეთი რომ იყო ერთი კაცი რომელიც მიდიოდა ეს გზაზე ჩვეულებრივად და გამოეყიდა სპილო, პილოი ესე წერია ქართულ თარგმანში და მოძდებს რა სპილო კაცს, ცხადია კაცი მიირფის. Მეორე მხრიდან გამოჩნდა გველეშაპი და ეს გველეშაპიც დაემუქრა ამ კაცს განადგურებით, ნუ იქიდან სპილო მორბი, აქედან გველეშაპი შეეშინდა და აძრო ხეს. ეს გველეშაპი და სპილო იქვე დაბანაკდნენ, მოვიდა თეთრი თაგვი, შავი თაგვი და შეძრა ამ ხის ქვეშ. ამ კაცმა გახედა ამ ხეს და ინახა რო არის თაფლი სკა, რა ვიცი. Арсебитი მნიშვნელობა არ აქვს შეექცა ამ თაფს. ეს თაფლი ხან თკბილია, ხან წარე. Ну ჭამს ეს კაცი, ხან გადავა ერთ ოცზე, ხან გადმოვა მეორე ოცზე და ამ სპილოს და ამ ვეშაპს, გველეშაპს მობეზრდება. ყოფნა წამოდგებიან და წავიდნენ და მოულოდნელად ეს ხე წაიქცევა. ააგდებს ეს სპილო. ხორთუმით კი არა დაეშვებით და შთან თქავს აი ამ კაცს გველეშაპი. დამთავრდა. იგავ თავრე განმარტება. Ну, კაცი ქალი ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ადამიანია, რომელიც მიდის რაღაც გზაზე და მას გამოედევნება ბუნებრივია ცხოვრებისეული სირთულეები და ეს სირთულეები ცხოვრებას სუახლავს. ცხოვრებას სუ ცუდი უფრო არის ხოლმე ვიდრე კარგი. და მოძდევს ბუნებრივია, როგორც თქვენ ყველას და ჩვენც მოგვძდევს მთელი ამ სირთულეებით, ავამტყოფობებით და ასე შემდეგ. მეორე მხრიდან არის სიკვდილი. საერთოდ კენაც მიერეკება რეალურად ეს სპილო, ეს არის ვეშაპი. ხე არის ცხოვრება, ჩვეულებრივი თავის ტოტებით, ანუ ბევრი განშტოებებით. თაფლი არის ის სიტკმოება ან სიმწარე, რომელიც ცხოვრებას ახლავს, მაგრამ მთავარი პერსონაჟი არიან თეთრი თაგვი და შავი თაგვი. ანუ დღე და ღამე, რომლებიც ძირს უთხრიან ამ ცხოვრებას, დრო, რომელიც არის შეუმჩნეველი. ამავდროულად არის ყველაზე შესამჩნევი. დრო, რომელიც განაპირობებს ჩვენს ყოფნასაც და ჩვენს არყოფნასაც. აი ამ გვარი ხერხებით ლიტერატურა ხანდახან მიგვახედებს ხოლმე იმისკენ, რაც შეიძლება ყოველდღიურობაში გვეპარებოდეს. კიდევ ერთი ამბავი მინდა გითხრათ, ეს არის ამბები იმ გზებზე, რომელიც საკუთრივ ამ მითოლოგიებს აღარ მოიცავს, მაგრამ არჩევანის ნაწილია, როგორც ო ჰენრი ამბობდა თავის ცნობილ მოთხრობის სათაურში, გზები, რომელთაც ჩვენ ვირჩევთ. არის გზა მოძრაობის, არის გზა ჭრეტელობის. ილია ჭავჭავაძე ამბობს ამას თავის გზავრის წერილებში ძალიან ცხადად, ხო, რომ არის აგერ თერგი, აქეთ ყინვარი და ჩვენ უნდა ავირჩიოთ. რომელი გზა გვინდა. თერგის გზა, ადვილი გზა არ არის, რაღაცებს ეჯახება, ტკივა, ხანდახან ფერხდები და ასე შემდეგ. ყინვარის გზა შედარებით შეიძლება ვიღაცისთვის ადვილი იყოს, მაგრამ არც ის არ გულისხმობს იოლმოცემულობას და არც ის არ არის ხელწამოსაგრავი. მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ ჩვენ ჩვენს ქვეყანაში დაბადებულ ადამიანებს ძალიან ძნელად შეგვიძლია ვიაროთ იმ გზით, რა გზასაც ბრჭყალებში ცხადია ადგას მყინვარი. ანუ ადამიანი, რომელიც ჭრეტს.
მეგითხარით რომ ეს არ არის ხელწამოსაგრავი გზა, მაგალითად ჩინური სიბრძნე არსებობს ძალიან ცნობილი, ну თუკი შენ დაждდები მდინარის პირას და დაელოდები მდინარე თვითონ ჩამოიტან შენ მტრის გვამს. ამას მოძდევს ძალიან კარგი მოთხრობა, მე ამასაც უყვები და მინდა მოგიყვეთ, იმიტომ რომ ძალიან ეფექტურია ბერტოლდ ბრეხტის. Bertolt Brecht წერს ერთ პატარა მოთხრობას, სადაც არის პერსონაჟი სახელად კოინერი, რომელიც კითხულობს ლექციას სტუდენტებთან ძალადობის წინააღმდეგ და ასეთ ლექციას საკითხავს ძალიან ადვილი, ხო? ჩვენ შეგვიძლია დაუსრულებლად ვიკითხოთ ასეთ ტიპის ლექციები. Ну, ძალადობა პირობითი და ფარდობითია ვიღაცისთვის, მაგრამ ну, საბოლოო ჯამში ბუნებრივია, შენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ადამიანს არ უნდა მიაყენო ზიანი, თუ მიაყენებ მოუხადე ბოდიში, ბოდიში თუ არ მოუხდი გაჩნია ზიანი სირთულეს, ბუნებრივია, უნდა დაისაჯო და ასე შემდეგ, ხო? Და მოულოდნელად დაინახავს, რომ ის ხალხი, ვინც მას უსმენს, აი თქვენსავით, უკან-უკან იხევენ და შეშინებულები ტოვებენ დარბას. Და ბატონი კოინერი მოებრუნდება და დაინახავს, რომ ის უკან დგას ძალადობა. Ну, რა ფორმით ამას არსებით მნიშვნელობა არ აქვს. ძალადობა კითხავს, აი რა ზე ლაპარაკობდი ახლა შენ. Და კოინერი ეტყვის, რომ მე ვლაპარაკობდი ძალადობის სასარგებლოდ. Და ძალადობა დაგმაყოფილდება და გაქრება. Ну, სტუდენტები გაიგონებენ ამას და როგორც აი მოლაშვილი შულმა გაიგონა და დაეჭდა, ისე მოვლენ და ეტყვიან, რომ აი როგორ შეიძლება, რომ შენ ერთ წუთას ამბობდე ერთ რამეს, ასეთი პატივსაცემი კაცი და მეორე წუთას ამბობდე სულ სხვას. Და ბატონი კოინერი ეტყვის, რომ მე უნდა გავძლო იმაზე უფრო დიდხანს, ვიდრე ძალადობამ და ამას აღწერს ერთი პატარა იგავით. Რომ აგენტების დროს ცხოვრობდა ერთი კაცი სახელად ეგე. აი ამ კაცს ჰქონდა ჩვეულებრივი ცხოვრება, დღეს მას მიაკითხა აგენტმა და კითხა ასეთი რამ. Ну, აგენტი იყო რაღაცა საშინელი კაცი. Ანუ აგენტები ალბათ იგულისხმება მსოფლიოს ცუდი მმართველები. იქნები ჩემი მონა. მეტი არაფერი არ გითხრა. ამ კაცმაც არ უპასუხა არაფერი. ჩამოართვა ქურთუკი, დაკიდა, დაუფერთხა, ლოგინი გაუსწორა, საჭმელი გაუკეთა და ემსახურებოდა ესე მდუმარეთ. გავიდა 1 წელი, 2 წელი, 3 წელი, 5 წელი, 7 წელი. და როცა ოლდნელთ ეს აგენტი გარდაიცვალა, ამ კაცმა გაახვია ეს ჭუჭყიან თეთრეულში, გადაუძახა ოფსკულში და უპასუხა არა. ასეთი გზაც არსებობს. მაგრამ ეს გზა არის ძალიან რთული იმ სოციუმისთვის, რომელშიც ჩვენ დავიბადეთ. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია რა გეზს გაჩვენებს მწერალი, ძალიან მნიშვნელოვანია რომ არსებობდა ილია ჭავჭავაძე, ძალიან მნიშვნელოვანია რომ არსებობდა მიხეილ ჯავახიშვილი, რომელმაც ძალიან საინტერესო გზის ამბავი მოგცა თავის ჯაღოს ხიზნებში, ხო? მე ვფიქრობ, რომ ლიტერატურა ერთი მხრივ სრულიად არამორალისტურია, მაგრამ მეორე მხრივ მასში მოჩანს ის მორალი, რომელიც კანტში გაკვირვებას იწვევდა, ხო? რომ არაფერი არ მაკვირვებს ისე ძალიან, როგორც ვარსკვლავით მოჭედილიცა ჩემს ზემოთ და მორალური კანონი ჩემში ეს დღემდე გვაკვირვებს ჩვენ. ჰომო მორალუსებს, ჰომო რელიგიუსებსაც. ანუ ადამიანებს, რომელთაც რაღაც ტიპის კოდექსი აქვთ და ეს კოდექსი ან ცოდნით, ან რაც სხვა რაღაცით არის ჩამოყალიბებული, მაგრამ ეს ყველაფერი რომ წარიღოს არის რაღაცა, რომელიც ჩვენ გვაიძულებს, რომ კონკრეტული შეფასება გავაკეთოთ რაღაც ფაქტების და ამის მიხედვით ჩვენ სინდისი ქვენჯინდეს თუ არა. ეს ძალიან კარგად დახატული სხვა შორის ტომ სოიერის თავგადასავალში, როცა ტომ სოიერი რაღაც მურაბებს თუ რაღაცას მოიპარავს და მეორე გადასული არიან კუნძულზე და არავინ არ იცის, ვერავინ ვერ ხვდება, ანუ არავით არის სასჯელი მას არ ელოდება არც ისეთი გაკეცხვის ფორმით, ბუნებრივი არც იურიდიულ თვალსაზრისით, მაგრამ მაინც რაღაცა აწვალებს. და ის ხვდება, რომ ეს არის სინდისი, რომელიც არსებობს დადგენილი წესებისგან დამოუკიდებლად, ხო? ლიტერატურა ასეთ სინდისებზეც არის. ლიტერატურა არის ამბებზე, რომლებიც ჩვენ გადაგხვდება ან გადაგხვდენია. არავით არის აცდენა ლიტერატურასა და ადამიან შორის არ შეიძლება არსებობდეს. მათ შორის აი რადიკალურ ლიტერატურაში გულისხმობ იგივე ჰაი, რა ქვია, ფუტურისტულ ზაუმურ ტექსტებს, რომელიც შეიძლება სულად გაუგებარი იყოს, გაბდგაბდგუბდგუბდგიბ.
მაგრამ ის არის იმ დროის გამოძახილი, იმ ტრაგიკული ამბების გამოძახილი, იმ ტკივილის გამოძახილი, რომელიც ჩვენ ვიცით. ამიტომაც მე მინდა რომ თქვენ მე სხვა დანარჩენი ადამიანები დავუახლოვდეთ ციგნებს. Cignebs როგორც არა მაინც და მაინც სიამოვნების მომნიჭებელ საგნებს, სადაც ტექსტი წერია. Ეს არის ცუდი ამბავი. Რომ ჩვენ ესთეტიკური სიამოვნება მივიღოთ. Არამედ როგორც საჭირო ინსტრუმენტებს იმისთვის, რომ ჩვენ გავიაროთ რთულ და ძნელად გასავლელ გზაზე. გზაზე, რომელიც ბევრ სირთულეს გულისხმობს. Მაგრამ წიგნი არის ჩვენთვის სოლომონ ბრძენის ბეჭედი. Სადაც ქვეშ ეწერა, ესეც გაივლის.